საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით, ჩვენი დღევანდელი საგაკვეთილო თემა გერმანიის გაერთიანება და წინააღმდეგობები მე-19 საუკუნის ევროპაში. 1814-15 წლებში ნაპოლეონის ჩაბარების შემდეგ ევროპაში დაიწყო მუშაობა ვენის კონგრესმა, სხვა შორის ვენის კონგრესი მუშაობდა ნაპოლეონის 100 დღის პერიოდშიც და აი ამ კონგრესზე აღდგენილ იქნა ძირითადად ევროპა იმ საზღვრებში, რომელიც საზღვრებით ასე ვთქვათ არსებობდა ნაპოლეონამდე. მაგრამ მთლიანად ამის გაკეთება ვერ მოხერხდა, განსაკუთრებით დაზარალდა გერმანია, რომელიც 36 პატარ-პატარა სახელმწიფოდ იქნა დანაწილებული. უნდა ითქვას, რომ გერმანიაში გაერთიანების და აღდგენის სურვილი არასოდეს არ ჩამკვდარა, თუმცა მოსახლეობას და ზედაფენებს ორი სხვადასხვა მიმართულებით აპირებდნენ გერმანიის გაერთიანებას. ერთი ეს იყო ეგრეთ წოდებული განათლებული გერმანული საზოგადოება, სამეცნიერო წრეები, ბურჟუაზია, სტუდენტობა და მათ ლიბერალებს ეძახდნენ. ისინი ცდილობდნენ კონსტიტუციური გზით გაერთიანებინათ გერმანია. ხოლო რა შეეხება არისტოკრატიას, მსხვილ თავადაზნაურობას, რომელთა ხელშიც იყო და თავმოყრილი იყო მთელი ძალაუფლება, გასაგებია, რომ ისინი ცდილობდნენ ერთპიროვნული მონარქიის ქვეშ გერმანიის აღდგენას. აი ამათ, ამ მეორე მხარეს ერქვათ უკვე კონსერვატორები. ზოგი ჭირი მარგებენია, უნათქვამია, საფრანგეთის მიერ შემოღებულმა ნაპოლეონის მიერ შემოღებულმა ეგრეთ წოდებულმა კონტინენტურმა ბლოკადამ ინგლისის წინააღმდეგ სასიკეთო როლი ითამაშა გერმანულ სახელმწიფოებზე და პრუსიაზე. კერძოდ, მოხდა გერმანული საქონლით ინგლისური იმპორტის ჩანაცვლება და ძალიან სწრაფად დაიკავა გერმანულმა და პრუსიულმა საქონელმა ევროპული ბაზარი. შეიქმნა ერთიანი გერმანული საბაზრო სივრცე, თუმცა ამის განვითარებას ხელს უშლიდა შიდა გერმანულ სამთავროებში არსებული ბაჟები, საბაჟოები და ამიტომ 1814 წელს ჩამოყალიბებულ იქნა ერთიანი გერმანული საბაჟო კავშირი, რომელშიც 15 გერმანული სახელმწიფო იქნა გაერთიანებული. მაგრამ ეს იყო პირველი ნაბიჯი და ეს იყო ეკონომიური ნაბიჯი გერმანიის გაერთიანების გზაზე. აუცილებელი იყო პოლიტიკური ნაბიჯები და პოლიტიკური ნება როგორც ზედა, ისე ქვედა ფენებში. ამისათვის კი საჭირო იყო რაღაც ძლიერი ბიძგი და აი ესეთი ბიძგი გახდა 1848 წელს დაწყებული საფრანგეთის რევოლუცია, მორიგი რევოლუცია საფრანგეთში, რომელიც გახდა კიდევ ერთი ტალღა საერთო ევროპული რევოლუციისა, რასაც ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობებიც მოხვა ევროპაში და ამაზე ჩვენ ქვემოთ აუცილებლად გვექნება საუბარი. ახლა ისევ გერმანიას დაუბრუნდეთ და გერმანელი ხალხი გამოვიდა, ქუჩაში გამოვიდა და მოითხოვეს გერმანიის გაერთიანება. მათ თავად გადაწყვიტეს თავის ბედი და 1848 წელს გაზაფხულზე ჩამოყალიბებული იქნა ეგრეთ წოდებული ფრანკფურტის პარლამენტი, სადაც ესე იგი შეიქმნა ერთიანი გერმანული კონსტიტუცია და ამ კონსტიტუციის მიხედვით ყველა გერმანულ სამეფოს თუ სამთავროს რჩებოდა უფლება შიგნით, ქვეყნის შიგნით, ჰქონოდა თავისი სამეფო, ჰქონოდა ყოლოდა თავისი პარლამენტი. მაგრამ საგარეო საქმეები, ფინანსები, სამხედრო საქმეები, საბაჟო საქმეები ერთად იყრიდა თავს ერთიანი მმართველის იმპერატორის ხელში და პარლამენტის, ანუ რაიხსტაგის ხელში. უნდა ითქვას, რომ როგორც კი ეს რევოლუციური ტალღა მინელდა, 1849 წელს პრუსიის მთავრობამ ფრანკფურტის პარლამენტი დაშალა, მაგრამ ეს სულისკვეთება არ გამქრალა და 20 წლის შემდეგ ის ძალიან კარგად გამოიყენა გერმანიის ისტორიაში ალბათ ერთ-ერთმა ყველაზე უდიდესმა საზოგადო და პოლიტიკურ მოღვაწემ, ოტო ფონ ედუარდ ლეოპოლდ ბისმარკმა. ბისმარკი 1815 წელს დაიბადა 1 აპრილს, სწორედ მუშაობის პროცესში, ასე ვთქვათ, სიმბოლური ესეც ვენის კონგრესის მუშაობის პროცესში. იგი 1847 წელს პრუსიის ლანდსტაგის წევრი გახდა და
98 წელს აქტიურად ებრძოდა რევოლუციას, როგორც ნამდვილი რადიკალი მონარქისტი. ის წინააღმდეგი იყო გერმანიის ქმემოდან გაერთიანების, მას სურდა გერმანიის გაერთიანება ზემოდან. ის აბსოლუტურად სწორედ ამბობდა, რომ რევოლუციებს მოაქვს ქაოსი, ქაოსს მოაქვს დიქტატურა, დიქტატურა კი ისევ აბსოლუტიზმში გადაიზრდებაო. და 59-62 წლებში ის იყო ელჩი ჯერ პეტერბურგში და მერე პარიზში. მე ამას შემთხვევით არ ვამბობ ახლა, როდესაც ჩვენ მელე ვნახავთ თუ როგორ წინვალე და ართმევს ის დიპლომატიურ საქმეს თავს და როგორ ასე ვთქვათ შემოყავს თავის სფეროში საფრანგეთის და რუსეთის, აღარ გაგიკვირდებათ, რადგანაც მიხვდებით, რომ აი 59-62 წლებში ურთიერთობა და შეხების წერტილი ჰქონდა ელჩის დონეზე ამ ქვეყნებთან. 62 წელს ბისმარკი ხდება მინისტრ-პრეზიდენტი და საგარეო საქმეთა მინისტრი პრუსიისა და პირველ რიგში იწყებს სამხედრო რეფორმას. მისი სამხედრო რეფორმის შემდეგ პრუსია ხდება უცილობელი ნომერ პირველი სახელმწიფო გერმანულ სახელმწიფოებს შორის და იწყება გერმანიის გაერთიანებისათვის ბრძოლა. აი აქ გამოჩნდა ბისმარკის უდიდესი ნიჭი დიპლომატიის და სახელმწიფოს შენების საქმეში. მან წინვალედ იცოდა, რომ ჯერერთი აცხადებდა, რომ გერმანიის გაერთიანება უნდა მოხდეს მხოლოდ რკინით და სისხლით. ამავე დროს მან იცოდა, რომ ავსტრია, რომელიც ასევე ძალიან ძრავლი იმპერიული სახელმწიფო იყო, არ დაუშვებდა პრუსიის პირველობას გერმანიის გაერთიანების საქმეში, ამიტომ გერმანიის გაერთიანება უნდა მომხდარიყო ავსტრიის გარეშე. ეს აუცილებლად გამოიწვევდა ავსტრიასთან ომს და ამისთვის ის ემზადებოდა. ამავდროულად აუცილებლად წინააღმდეგობები შეექმნებოდა მას საფრანგეთის მხრიდან და რუსეთის მხრიდან, ამ ორი უდიდესი ევროპული სახელმწიფოს მხრიდან, რომლებსაც ერჩივნათ, რა თქმა უნდა, ყოველდად წვრილი და აკუცმაცებული გერმანია თავის გვერდით და არა მძლავრი ერთიანი გერმანული მონარქია. და აი ეხლა ის იწყებს, ასე ვთქვათ, გერმანიის გაერთიანების საქმეს. 1863 წელს ის ხელშეკრულებას გააფორმებს ალექსანდრე პირველთან რუსეთის იმპერატორთან, რათა ერთობლივი ძალებით ებრძოლონ პოლონელებს და ამით ერთგვარად მოხდება რუსეთის განეიტრალება და თავის მოკავშირედ გადაქცევა. 1864 წელს ის მეორე თავის დიდ პოტენციურ მეტოქესთან, ავსტრიასთან დაამყარებს კავშირს და ისინი ერთობლივად, ავსტრია და პრუსია, ებრძვიან დანიას 1864 წელს და წართმევენ დანიას შლეზვიგს და ჰოლშტაინს. მაგრამ ვის უნდა დარჩეს ეს ორი გერმანული ოლქი? 65 წელს მიდის კომპრომისული შეთანხმება, შლეზვიგი რჩება პრუსიას, ჰოლშტაინი რჩება ავსტრიას. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ ბისმარკის მადას, მას რა თქმა უნდა სურს ორივე, ამიტომ ის ემზადება ავსტრიასთან ომისათვის. თუმცა აგასათვალისწინებელია ერთი მომენტი, რა პოზიციას დაიკავებს ავსტრიასთან ომის შემთხვევაში საფრანგეთი? ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ბისმარკი თავად ჩადის ნაპოლეონ მესამესთან, საფრანგეთის იმპერატორთან, რათა გაარკვიოს მისი პოზიცია და შესთავაზოს მას ბელგიის ნაწილი და შესთავაზოს დასავლეთ რაინის მიწები ნეიტრალიტეტის სანაცვლოდ. ეს იყო ძალიან მსუყე, ასე ვთქვათ, სატყუარა ანკეზე წამოგებული ნაპოლეონ მესამისათვის, საფრანგეთისათვის და ნაპოლეონ მესამამ ეს საწყუარა ჩაყლაპა. საქმე იმაში გახლავთ, რომ ნაპოლეონ მესამეს თავადაც სურდა ერთმანეთისთვის წაეკიდებინა პრუსია და ავსტრია და შემდეგ ის გამოსულიყო, ასე ვთქვათ, მათი მომრიგებლის როლში და თავისი პირობები ეკარნახა მათთვის. უფრო მეტიც, ნაპოლეონ მესამემ წააქეზა იტალია ავსტრიისათვის მეორე ფრონტის გახსნაზე და იტალია და პრუსია მოკავშირეები გახდნენ ამ შემთხვევაში. 1866 წელს იწყება პრუსია ავსტრიის და იტალიის ომიც და ეს ყველაფერი ხდება რატომ? ფრანც იოსები, ავსტრიის იმპერატორი, საბაბი რა გახდა? ფრანც იოსები ატყობს, რომ მის ირგული ღრუბლები გროვდება და ამიტომ ამაგრებს ერთ საზღვარსაც, მეორესაც და ეს საზღვრის გამაგრება გახდა სწორედ საბაბი, რომ შესულიყვნენ ავსტრიის ტერიტორიებზე. ავსტრია ადვილად ამარცხებს იტალიელებს, მაგრამ ერთი მეორეზე მარცხდება პრუსიელებთან. 40,000 კაცი დაკარგა უკვე რამდენიმე ბრძოლაში პრუსიელებთან და
ეხლა მას თავისი მრჩევლები, ანუ ფრანცისეფს თავისი მრჩევლები აძალებენ, რომ დაიწყოს, ჯერ კიდევ შესაძლებელია, რომ დაიწყოს მათთვის მომგებიანი ხელშეკრულების გაფორმება, საზავო პირობების გაფორმება რუსეთთან, მაგრამ არაფრით არ შვება, არ მიდის ამაზე ფრანცისეფი, ის ითხოვს გენერალურ ბრძოლას და ასეთი გენერალური ბრძოლა მოხდება 1866 წლის 3 ივლისს ჩეხეთის სოფელ სადოვასთან, სადაც განადგურებული იქნებიან ავსტრიის ჯარები, ამას მოყვება 15 ივლისს სამხრეთ გერმანელების დამარცხება, რომლებიც ავსტრიის მოკავშირეები იყვნენ და ვენისაკენ გზა გაიხსნა. არ არსებობდა ძალა, რომელიც შეძლებდა პრუსიელების გაჩერებას ვენასთან. მაგრამ აქაც ჩანს კიდევ ერთხელ უდიდესი დიპლომატიური და შორსმჭრეტელური ნიჭი ბისმარკისა. ის დაარწმუნებს, ძლივს დაარწმუნებს, მინდა ხაზი გაუსვა, ვილჰელმ პირველს, პრუსიის იმპერატორს, რომ არ შევიდნენ ვენაში. ვენაში შესვლა ძალიან ცუდად იმოქმედებდა ავსტრიელების თავმოყარეობაზე და თუ გავითვალისწინებდა რა ბისმარკი იმას, რომ დღეს არახვალე აუცილებლად მოუწევდა საფრანგეთთან დაპირისპირება, მას არ სურდა განაწყენებული ავსტრიის ზურგში დატოვება. აი ამიტომაც ის არ შედის ვენაში და 24 აგვისტოს პრაღაში გაფრონდება საზავო ხელშეკრულება ავსტრიასა და პრუსიას შორის. ავსტრია გერმანულ მიწებს 5 მილიონამდე მოსახლით გადასცემს პრუსიას და თავარი მოწინააღმდეგე გერმანიის გაერთიანების საქმეში ავსტრია განეიტრალებულია. რჩება სამი ძირითადი პირობა გერმანული მიწების გაერთიანებისათვის. პირველი ეს არის უკვე მოპოვებული გერმანული მიწების ინტეგრირება პრუსიის იმპერიაში, მეორე ჩრდილო გერმანული კავშირის ქვეყნების შემოყვარა იმპერიულ სივრცეში, პრუსიის იმპერიულ სივრცეში, და ბოლოს მძლავრი სამხრეთული სამეფოების და სამთავროების შემოყვანა ასევე პრუსიის იმპერიის ხელმძღვანელობის ქვეშ. აი ამ მოვლენების გადასაწყვეტად, ნუ პირველეს ყოვლისა ჩრდილოეთ კავშირის დამორჩილება მოხდა 66 წლის დეკემბერ იანვარში ხდება ბოლოს და იანვრის დასაწყისში და ჩრდილო გერმანიის კავშირი ბერლინში მოაწევს ხელშეკრულებას. ამ ხელშეკრულების მიხედვით ჩრდილო გერმანიის კავშირის მეთაურად აღიარებული იქნა გენერალისიმუსად აღიარებული იქნა პრუსიის მეფე და აი ეხლა დადგა სამხრეთული მიწების ჯერი. მაგრამ სამხრეთული მიწების შემოერთება არ მოხდება, ვერ მოხდება, სანამ არ დამარცხდება საფრანგეთი. აქ ერთ რამეზე მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო, თავად საფრანგეთსაც სურს ერთი მძლავრი ომი და მას მნიშვნელობა არ არის, იყოს პრუსიასთან ომი. საქმე იმაშია, რომ ნაპოლეონ მესამე საფრანგეთის იმპერატორს გართულებული აქვს საშინაო მდგომარეობა, სოციალური აჯანყებები მზადდება და ვიწრული არის კიდეც უკვე და მას უნდა ერთი ესე იგი მძლავრი ომი, რომელიც აი ამას პატრიოტულ ნოდაზე გადააწყობს და ისევ ამაღლებს მონარქის ავტორიტეტს. აი ორივე მზადარიან ერთმანეთის პირისპირ დასადგომად, უნდათ მხოლოდ საბაბი და ეს საბაბი თვითონ მიაწოდა ბისმარკმა და აი ამას ქვია ემსის დეპეშა, ძალიან საინტერესოა და ამიტომ ვაჩერებ ახლა თქვენს ყურადღებას ამაზე. ემსში სამკურნალოდ იყო წასული ვილჰელმ პირველი და იქვე არის ბენედეტი საფრანგეთის ელჩი და მათი საუბრების ჩანაწერები გადმოეგზავნა ბისმარკს და მან ეს უნდა გაუგზავნოს საფრანგეთის იმპერატორს. მან ეს ემსის დეპეშა თავის გემოზე გადააწყო, ეს რბილი სიტყვები იქიდან ამოაკლო და შეურაცხყოფელი სიტყვები დატოვა და ეს ემსის დეპეშა გაუგზავნა საფრანგეთის იმპერატორს. საფრანგეთის იმპერატორი და საფრანგეთის მთავრობა აღშფოთ და ამ წერილის გამო და ის რაც მოსალოდნელი იყო, ამაზე წამოეგო ამანკესზე და 1870 წლის 19 ივლისს საფრანგეთმა ომი გამოუცხადა პრუსიას. აქ ერთი მომენტია, რატომ გააკეთა ეს გენიალურმა ბისმარკმა. სამხრეთ გერმანიის ქვეყნები, თუ კი გერმანია პრუსია დაიწებდა საფრანგეთზე ომს, არ დაუჭერდნენ პრუსიას ხარს, მაგრამ თუ საფრანგეთი დაუწებდა გერმანიას თვითონ ომს, მათში პატრიოტიზმი გაიღვიძებდა. ასეც მოხდა ლუდვიგ ბავარიელმა, თავისი სამეფო ჯარები პირდაპირ ჩააბარა პრუსიელებს ფრანგების წინააღმდეგ ბრძოლაში. მინდა გითხრათ, რომ გადამწყვეტი ბრძოლა
მოხდა 1860 წლის 2 სექტემბერს. ეს არის სედანის ბრძოლის სახელწოდების ცნობილი. ეს იყო კატასტროფა ფრანგებისთვის, გარდა იმისა, რომ ისინი დამარცხდნენ იმპერატორი ნაპოლეონ მესამე ჩავარდა ტყვედ და ამას კიდე უარესი მოყვა. 4 სექტემბერს რევოლუცია მოხდა საფრანგეთში და დაემხო მეორე იმპერია საფრანგეთისა და საფრანგეთში დაიწყო მესამე რესპუბლიკის პერიოდი. აი ამის შემდეგ უკვე 1871 წლის 18 იანვარს ვერსალში სარკეებიან დარბაზში გამოაცხადა იმპერიის გერმანიის იმპერიის ჩამოყალიბება, გაერთიანებული გერმანიის იმპერიის ჩამოყალიბება ოტო ფონ ბისმარკმა და სათავეში ჩაუდგა მას ეს იყო რაიხი, ასე ვთქვათ, და მას სათავეში ჩაუდგა პრუსიის იმპერატორი, ანუ კაიზერი. ეს რაც შეეხება გერმანიას, მაგრამ გერმანიის გარდა ძალიან საინტერესო მოვლენები იყო მე-19 საუკუნეში და მოკლედ მინდა ეხლა თითოეულ მათგანს ვერ შევეხები, მაგრამ რამდენიმე ძირითაც მაინც გავწუდეთ, ასე ვთქვათ. 58-59 წლების რევოლუციებმა ააფორიაქა ევროპა და აბსოლუტურად ყველა შეეხო მეტნაკლებად. რაც შეეხება ავსტრიას, 1860 ავსტრიას უნგრეთი გამოეყო, ჩვენ თვით უკვე ავსტრია ძალიან მრავალეროვანი ქვეყანა იყო და ავსტრიას გამოეყო უნგრეთი. 1867 წელს ავსტრიამ გააფორმა ხელშეკრულება თავისივე ყოფილ ვასალთან, დუალისტური ხელშეკრულება თავისივე ყოფილ ვასალთან უნგრეთთან და შეიქმნა ავსტრია-უნგრეთის იმპერია. კიდევ უფრო საინტერესო არის იტალიის ჩამოყალიბების პროცესი. იტალიაში ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობა როგორც ვთქვი 58-59 წლებიდან დაიწყო და უკვე 1861 წლის 7 მარტს შეიქმნა პიემონტის სამეფოს ბაზაზე გამოცხადდა იტალიის სამეფოს ჩამოყალიბება. ჯუზეპე გარიბალდი არის ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერი. აქ საინტერესო ერთი რამეა, 25 მარტს პიემონტის ბოდიშით გაერთიანებული იტალიის დედაქალაქად აღიარებულ იქნა რომი. საინტერესო ის არის, რომ რომის ოლქი ჯერ ისევ პაპის ხელში რჩება და ჯერ არ არის ის შესული ერთიან იტალიაში, მაგრამ უკვე დედაქალაქად კატარის აღიარებული, იმიტომ რომ ყველა თვლიდა და ყველა მიცოდა, რომ დღეს არა ხვალე, ყველა ვარიანტში რომი უნდა შესულიყო იტალიის შემადგენლობაში. იტალიის გარეთ რჩებოდა ვენეციაც და აი აქ, როდესაც დაიწყო ჩვენთვის უკვე ნაცნობი 1866 წლის ომი პრუსიასა და ავსტრიას შორის, იტალიელებს შეპირდა ბისმარკი, რომ ავსტრიელების დამარცხების შემთხვევაში თუ ისინი დაეხმარებოდნენ და ისინი ეხმარებოდნენ მის მოკავშირეებიყვნენ, მათ მისცემდა ვენეციას. და მართლაც 1866 წელს სადოვასთან მიღწეული წარმატების შემდეგ ვენეცია პრაქტიკულად გადადის იტალიის ხელში, მაგრამ იტალიელებმა მოინდომეს კიდევ ორი რეგიონის, ტრიენტინოს და ტრიესტის მიერცებაც. მაგრამ აქ ჩვენ გავიხსენოთ, როგორი დამოკიდებულება ჰქონდა ავსტრიასთან გამარჯვების შემდეგ ბისმარკ სეპარატული ზავი დადო ავსტრიასთან იტალიელების გარეშე და ტრიენტინო და ტრიესტი დაუტოვა ავსტრიას და მხოლოდ ვენეცია მისცა იტალიელებს. იტალიელები განაცხენდნენ, უთხრეს, რომ ჩვენ როგორ მე მოკავშირეები ვარ და რატომ არ მოგვეცი ეს და რატომ მიეცი ავსტრიას. ბისმარკმა უპასუხა, მე თქვენ არ შეკპირები ვართ, მე თქვენ შეკპირდით ვენეციას და თქვენ ეს მიიღეთ ტრიენტინოს და ტრიესტს მე თქვენ არ შეკპირები ვართო. აი ამის შემდეგ რჩებოდა ერთადერთი რომის ოლქი, რომელიც აუცილებლად უნდა შემოერთებინა იტალიას. სამჯერ იქნა რომზე იერიში მიტანელი ჯუზეპე გარიბალდის მიერ, მაგრამ სამჯერვე ის დაამარცხა საფრანგეთის ჯარებმა და ანუ სანამ საფრანგეთის ჯარები იცავდნენ რომს, მანამდე ვერ მოახერხებდნენ იტალიელები რომის შემოერთებას და აქაც იტალიელებს ისევ და ისევ პრუსიამ უშველა. გახსოვთ 2 სექტემბერთან მიღწეული გამარჯვება სედანის და მე 4 სექტემბრის გადატრიალებები საფრანგეთში, საფრანგეთს არსალია რომისთვის და აი 1870 წლის სექტემბერში გენერალი კოდორნა მიადგება არმიით რომს და გამაფრთხილებელ ზალპს გაისვლის. პიუს მე-9 იძულებული გახდება ანგელოსის ციხეზე თეთრი დროშა აღმართოს და 1870 წლის 2 ოქტომბერს რომის ოლქი შეუერთდება იტალიას და დასრულდება ამით იტალიის
გაერთიანება. ამრიგად მე-19 საუკუნის ბოლოს მივიღეთ ახალი ნაგვიანები ერები, რომელსაც როგორც ფიმფომბიულოვი ხატოვნად ამბობდა, უნდათ მზის ქვეშ ადგილის პოვნა და ისინი იწყებენ ბრძოლას ამ ადგილისათვის, მაგრამ ეს უკვე სხვა გაკვეთილის თემაა და შემდეგში ვისაუბროთ ამაზე. დღეს კი ამით დავამშვიდობოთ ერთმანეთს, დიდი მადლობა ყურადღებისათვის.